აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში კორეა-საქართველოს ხელოვნების ფესტივალი გაიმართა ღონისძიების ფარგლებში ჩატარდა კორეელ და ქართველ პოეტთა შემოქმედებითი საღამო. სემინარის შეხვედრის მიზანია სტუმრებისთვის ქართული კულტურისა და ხელოვნების გაცნობა. ფესტივალის დასკვნით ნაწილში გაიმართა ერთობლივი ფოლკლორული კონცერტი ღონისძიება საქართველოსა და კორეას შორის თანამშრომლობის 30 წლის იუბილესა და აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის დაარსებიდან 99 წლისთავს მიეძღვნა. Ეს ბრძანდებიან სტუმრად კორეის რესპუბლიკიდან წერილების შემოქმედებით დაინტერესებული შემოქმედნი ხალხი თვითონ და ანალოგიურად ჩვენც ხვდებით ესეთი შემადგენლობით არამარტო აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის თანამშრომლები და არამედ მთელი იმერეთის დელეგაცია არის ამ მხრივ წარმოდგენილი. პოეზია და პროზა ყოველთვის და შემოქმედება ყოველთვის არის ხალხთა მეგობრობისთვის განსაკუთრებულად გადადგმული ნაბიჯი და ამიტომ ეს თითოეული ჩვენგანი უფრო მეტად განვითარდება იმით, რომ უფრო მეც გავიგებთ თუ რა არის მათი შემოქმედების ძირითადი ხაზები. მოხარული ვარ, რომ ვიმყოფები ქუთაისში. კორეიდან 40-მდე ადამიანი ვართ ჩამოსული საქართველოში. ჩვენი შეხვედრის მიზანია კორეასა და საქართველოს შორის ურთიერთობის გაღრმავება, არამხოლოდ ხელოვნების კუთხით, არამედ სხვადასხვა სფეროში. ურთიერთ თანამშრომლობის შესაძლებლობების გაზრდა.